ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარემ და წევრებმა დღეს 26 მაისის ქუჩაზე მდებარე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლს საშობაო საჩუქრები გადასცეს. მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს საკრებულოს წევრებმა გასტურა სათამაშოები და ტკბილეული მიუტანეს. აღნიშნული ბავშვთა სახლი ბათუმში 2008 წლიდან ფუნქციონირებს, ამ ეტაპზე სახლში 5 აღსაზრდელია. ბავშვთა სახლის წარმომადგენლებმა საკრებულოს წევრებს დღეს ბუნებრივი აირის დაერთებაში დახმარება თხოვეს. საკრებულოს თავმჯდომარე საოჯახო ტიპის სახლის მობინადრეებს პრობლემის მოგვარებაში დახმარებას დაპირდა. ეს ბავშვები ყველანაირად უზრუნველყოფილი არიან. მზრუნველობას მოკლებული ქვიათ, მაგრამ ნამდვილად არ არიან ასეთი. მათ ყველაფერი აქვთ გარდა ეს ოჯახისა, რის შექმნასაც ჩვენ ვცდილობთ. ჭირდება ბუნებრივი გაზი, რომ ქონდეს გათბობა და საძინებლებში, რომ ბავშვებს ქონდეთ სითბო. პირველ რიგში მიულოცა მინდა ამ ოჯახს, მიულოცა მინდა მთელ ქვეყანას, შობის ბრწყინვალე დღესასწაული. ის დაპირება, რომელიც გასთან დაკავშირებით საკრებულოს თავმჯდომარემ გასცა, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან მოკლე ხანში მისი შუამდგომლობით მერია, რომელიც ისედაც დაინტერესებული ესეთი პრობლემების მოგვარებით, ძალიან მოკლე ხანში დადებითად გადაწყდება ამ ოჯახის. იდეა დაგვებოდა საკრებულოს დეპუტატებს, რომ რაღაცის საშობაო დავხმარებოდით და გავიგეთ, რომ მათ საჭიროებოდათ გასკურა და დამატებით კიდევ რაღაც პატარა საჩუქრები მოუტანეთ და მიულოცეთ შობის ბრწყინვალე დღესასწაული. მინდა შემთხვევით ვისარგებლო და ქალაქ ბათუმის მოსახლეობას მინდა მიულოცო შობის ბრწყინვალე დღესასწაული, უსურვო ბედნიერება, სიკეთე და დღევანდელი მადლი ფარავდეთ მათ ოჯახებს.